ვენაესის სასამართლოს თავმჯდომარე ამბობს, რომ სასამართლო სისტემიდან საერთოდ წავა თუ ვინმე გადაწყვეტს მისი კეთილსინდისიერების შემოწმებას. ინო ქადაგიძემ ეს განცხადება უზენაესის სასამართლოს პლენუმის ხდომაზე გააკეთა, რომლის აუდიო ჩანაწერს ნეტგაზეთი აქვეყნებს. მეტიც, უზენაესის სასამართლოს და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე დარწმუნებულია კოლეგების კეთილსინდისიერებაშიც და არგუმენტად მათ ცხოვრებას ასახელებს. კეთილსინდისიერების შემოწმებას ეწინააღმდეგება შალვა თადუმაძეც. ამ შემოწმებაზე 100% დარწმუნებული ვარ, რომ არა კვალიფიციური და არა კეთილსინდისიერი ვიქნები. თქვან მან 11 მარტის ხდომაზე, სადაც უზენაესის სასამართლოს მოსამართლეებმა კეთილსინდისიერების შემოწმების წინააღმდეგ განცხადება მიიღეს. ტექსტს არ შეუერთდნენ ნინო ბაქაქური და ეკატერინე გასიტაშვილი. ნიკა საჯაია გაეცნო აუდიო ჩანაწერებს, ის გვერდება მოსამართლეთა პოზიციებით. Я საკმაოდ საინტერესოა სხდომის აუდიო ჩანაწერები, სადაც მოსამართლეები აფიქსირებენ თავიანთ პოზიციას და მე მაყურებელს შევახსენებ, რომ 11 მარტის საერთო უზენაესი სასამართლოს განცხადებაში განსხვავებული პოზიცია მხოლოდ ორმა მოსამართლემ, ეკატერინე გასიტაშვილმა, ასე ვთქვათ, დააფიქსირა და როგორც მოსამართლეები ამბობენ, მათთვის მნიშვნელოვანია და ისინი განმარტავენ, რომ ისინი დარწმუნებული არიან თავიანთ კეთილსინდისიერებაში და შესაბამისად ვერ ხედავენ პრობლემას, თუ კი კანონიერად მოხდება მათი შემოწმება, ამავდროულად ისინი აცხადებენ და პარალელს ავრებენ, ვთქვათ, იგივე იმ ვითარებაზე, რომელიც აქ უკვე საქართველოს აქვს და აცხადებენ, რომ ეს მნიშვნელოვანია მათ შორის რეკომენდაციების შესრულებისთვის და იმისთვის, რომ ქვეყანა მიაღწიოს, ასე ვთქვათ, და იმ სურვილს, რომელიც მოქალაქეებს აქვთ გაცხადებული და გახდეს სრულფასოვანი წევრი ევროკავშირისა, აქედან გამომდინარე ისინი აცხადებენ, რომ მათთვის მიუღებელი ამ შემთხვევაში არ არის ბოლომდე გასაგები, თუ რის გამო, ესე ვთქვათ, შეიმუშავა უზენაესმა სასამართლო ის ტექსტი, რომელიც შემდგომ უკვე მიუხედავად მათი ამ განცხადებებისა მხარდაჭერილი იყო სხვა მოსამართლეების მხრიდან. მე ვერ წარმომიდგენია, ჩვენ კეთილსინდისიერი მოსამართლეები რატომ დავიყოთ წინააღმდეგი ჩვენი კეთილსინდისიერების კიდევ ერთხელ კონსტიტუციურ ფორმებში დადასტურებისა, თუნდაც 10-ჯერ და 1000-ჯერ, თუ ეს აუცილებელია მართსაჯულების ავტორიტეტის გამტკიცებისათვის და გაუადგილებს საქართველოს იმ პროცედურების გავლას, რაც ასე მნიშვნელოვანია ევროპის საბჭოს, ევროპის კავშირში გაწევრიანებისათვის და რაც არის ჩვენი მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობის საუკუნოვანი სურვილი. მე აქ ვიქნები და ვადიანი ვარ, თუ უადო მოსამართლე ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ იმ საქმეს, რასაც ახლა ვემსახურები, ჩემთვის არის ძალიან ძვირფასი. ჩვენ აქვსდით ჩვენ შვილებს და ჩვენ ყველას გვინდა, ყველას, ვინც ამ დარბაზში შეხედვარ და ასევე ჩვენს კოლეგებს, რომ სასამართლო იყოს ძლიერი, რომელიც არის ინდიკატორი დამოუკიდებელი და ძლიერი სახელმწიფოსი. ჩემთვის პირადად უხერხულობას ქმნის არარსებულ სისტემასთან დაკავშირება კი ბატონო, წამოწეული გარკვეული პოზიციები, მაგრამ ამაზე რეაგირება მაშინ, როდესაც მე არ ვიცი, ხვალ საკანონმდებლო ხელისუფლებამ შეიძლება რა გადაწყვეტილება მიიღოს და მე როგორც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეს პლენუმის ერთ-ერთ წევრს მაქვს განცხადება გაკეთებული, რომ წინასწარ ვაცხადებ რაღაცას არ დავექვემდებარები, არ დავემორჩილები. მე კანონმორჩილი ადამიანი ვარ, თვითონ ვემსახურები მართსაჯულებას. ნეტგაზეთის მიერ მოპოვებული და შემდგომ უკვე გამოქვეყნებული სხდომის აუდიო ჩანაწერისას ჩვენ ვხედავთ, თავად მოსამართლეებიც აცხადებენ იმას, რომ იგივე ეგრეთ წოდებული ვეტინგი და შემოწმება მოსამართლეთა კეთილსინდისიერების საერთოდ არ მოდის წინააღმდეგობაში საქართველოს კონსტიტუციასთან. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ ეს არის ერთ-ერთი ის არგუმენტი, რომელზეც საუბრობს ეგრეთ წოდებული კლანი და აცხადებს, რომ სწორედ კონსტიტუციასთან შეუსაბამოა გარკვეულწილად ის, რომ უნდა ჩატარდეს ვეტინგი და აცხადებს იმას, რომ თავად მოქმედი კანონმდებლობაც კი ითვალისწინებს ამას. ასევე მოსამართლეები საუბრობენ, რომ განსხვავებული ვითარება და მოცემულობაა საქართველოში, განსხვავებით თქვათ იმ ქვეყნებისა, სადაც ეგრეთ წოდებული ვეტინგი უკვე ჩატარდა ან მიმდინარეობს, და აღნიშნავდნენ, რომ აქ ძირითადი როლი აქვს საკანონმდებლო ხელისუფლებას და იგივე იმასაც საუბრობდნენ, რომ მაშინ, როდესაც ჯერ პარლამენტს ოფიციალურად რაიმე სახის, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება არ ქონდა მიღებული, მოსამართლეებს უხერხულობას უქმნიდა ორ მოსამართლეს უფრო
უფრო სწორად, რომ მათ რაიმე პოზიცია დააფიქსირებინათ, თუმცა ბუნებრივია განსხვავებული პოზიცია დააფიქსირა მაგალითად იგივე უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილემ თადუმაძე ამ აუდიო ჩანაწერში. შეიძლება ითქვას, რომ ოდნავ გასცდა კიდევაც მოსამართლის მანდატს და ის აკეთებდა ღიად პოლიტიკურ განცხადებებს, მაგალითად ის რეიტინგების მთვლელადაც კი მოგვევლინა და აცხადებს, რომ იგივე 1-2% ან პოლიტიკოს არ აქვს უფლება განსაზღვროს მოსამართლის კეთილსინდისიერება. ამავდროულად ის აცხადებს, რომ თუკი მისი არაკეთილსინდისიერება დადგინდებოდა რეიტინგის მიხედვით, მაშინ ყველა იმ საქმეზე შესაძლოა მოხდეს, ყველა იმ საქმის გადახედვა მოხდეს, რომელიც მას აქვს განხილული და ასევე მაყურებელს შევახსენებ, რომ შალვა თადუმაძე, რომელიც პროკურორის თანამდებობასაც იკავებდა და შემდგომ უკვე მოსამართლეთ მოგვევლინა, სწორედ არაერთ საქმესთან დაკავშირებით არსებობს და მათ შორის გახმაურებულ საქმეებზეც კითხვები, თუ რამდენად კეთილსინდისიერი და ობიექტური შეიძლება ყოფილიყო უშუალოდ შალვა თადუმაძე. ამავდროულად ის აცხადებს, რომ რეალურად ვეტინგის მიზეზი და მიზანი არის ის, რომ მოსამართლეთა გარკვეული ნაწილი საერთოდ გამოვიდეს სასამართლო სისტემიდან და შეივსოს ახალი მოსამართლეებით, რაც მისთვის არის მიუღებელი, და ის პირდაპირ მოუწოდებს მოსამართლეებს, რომ ახლა კბილებით უნდა დაიცვან საკუთარი პოზიცია. უბრალოდ მოუწოდებდათ 11 მარტს. საკანონმდებლო ხელისუფლებამაც უნდა გაიქოს ჩვენი ხმა, სხვა პოლიტიკოსებმაც, მათ შორის პრეზიდენტმაც, რომელიც ჩვენ რეიტინგზე უფრო ზრუნავს ვიდრე საკუთარზე და ხშირად ამბობს, რომ დაბალი რეიტინგი აქვს ამ ინსტიტუტს. თითქოს არ ვიცოდეთ, ვის რამდენი რეიტინგი აქვს ამ ქვეყანაში. ამიტომ არ მგონია, რომ ხა რაღაც 2%-იანი, 1%-იანი პოლიტიკოსების სამსჯელოა ჩემი ან რომელიმე ჩვენგანის კეთილსინდისიერება, ან რომელიმე ჩვენგანი ვალდებული ვართ დაველოდოთ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი, როდის გვეტყვის, როგორიც უდები ვართ, ან ევროკავშირი. ევროკავშირი პოლიტიკური ორგანიზაცია, როგორ მივიდა იმ დასკვნამდე, რომ უზენაეს სასამართლოში მოსამართლეები უნდა შევისწავლო? ეგ ხო გამორიცხულია, თუ აქიდან არ არის ეს. მე მგონი ენის მოჩლექვის დრო არ არის, მე მგონი არც იმის დრო არ არის, რომ იმ საპირწონეზე დავდგეთ, რომ საუკუნოვანი სურვილი ქართველი ერის არის ევროკავშირში და ეს ცუდი მოსამართლეები კეთილსინდისიერებას არ ამოწმებიებენ ევროპელებს და ამიტომ ევროკავშირში არ გვიღებენ. ამ ნარატივის დროც არ არის. სწორედ ამ სხდომის შემდგომ უზენაეს სასამართლომ უფრო სწორად გავრცელა საერთო წერილი, სადაც მოსამართლეები შეშფოთებას აღნიშნავდნენ ერთ-ერთი რეკომენდაციის შესრულებაზე. ეს არის ვეტინგი და აცხადებენ, რომ რეალურად ვეტინგის სხვა მიზნები აქვს საქართველოში და რომ მათთვის მიუღებელია. ამას შემდგომ უკვე მოყვა საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან ანალოგიური განცხადების გაკეთება და მაშინ, როდესაც ერთის მხრივ მოსამართლეები გვიმტკიცებენ, რომ ისინი არიან დამოუკიდებელი სახელისუფლებო შტოს წარმომადგენლები, სწორედ მათსავე კონფერენციაზე კეთდებოდა ისეთი განცხადებები, რომელიც ხშირად გვესმის პოლიტიკოსების მხრიდან, ამ შემთხვევაში მართველი პარტიის მხრიდან, და მათ ერთხმად შეიძლება ვთქვათ, დაგმეს ყველა ის ადამიანი, პოლიტიკური პარტია, მესამე სექტორი, რომელიც ეთანხმება იმას, რომ ეს უნდა შემოწმდეს მოსამართლეთა კეთილსინდისიერების საკითხი. და ამავე კონფერენციის შემდგომ, სადაც მოსამართლემა უკვე დაუჭირეს მხარი სწორედ უზენაესი სასამართლოს განცხადებას, მოვისმინეთ ხელისუფლებისგანაც, მართველი პარტიის მაღალ თანამდებობის მქონე პირებისგან განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი არაპირებენ ვეტინგს მხარი დაუჭირონ.